შედგა თუ არა ქართული პოლიტიკური თანაარსებობა. პრემიერ-მინისტრმა ამ საკითხზე კიდევ ერთხელ გაამახვილა ყურადღება და განმარტა, რომ კოაბიტაცია კრიმინალებთან ურთიერთობას არ ნიშნავს. ბეთინა ივანიშვილი პარლამენტის შესაძლო დათხოვნის საკითხსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება აბსურდულია. როგორია ურთიერთი ქართული პოლიტიკური თანაარსებობის შედეგები? მიხეილ ფეიქრიშვილი მუშაობდა თემაზე. მე მომავალში აღარდოვა გავაკეთებ შორ განმარტებებს და ღრმა განმარტებებს მათ გამონაცხადებს. მიუხედავად იმისა, რომ პრემიერ-მინისტრმა მედიასთან შეხვედრის დაწყებისას ასეთი განცხადება გააკეთა, რამდენიმე საათიანი საუბრისას ბევრჯერ ახსენა ოპოზიცია. საქართველოს პრეზიდენტი კი უმცირესობის ლიდერად მოიხსენია. არავითარი საფრთხე იმისა, რომ მათ მოახერხონ და დააბრუნონ ძალადობრივი ხელისუფლება არ არსებობს. არ აქვთ მათ არავითარი ბერკეტი ამის. პოლიტიკური თანაარსებობა არ შედგა. პრემიერ-მინისტრმა დღევანდელ შეხვედრაზე განაცხადა, რომ ყოფილმა ხელისუფლებამ კონსტრუქციული თანამშრომლობა ვერ შეძლო. ივანიშვილი განმარტავს, რომ კოაბიტაცია კრიმინალებთან ურთიერთობას აღნიშნავს. ვერ მოახერხეს მათ კონსტრუქციულ რეჟიმში მუშაობა. და პრაქტიკულად მიდის ჩემი შენგითხარი, ის რასაც აგეთებდნენ თვითონ და ახორციელებენ დღესაც, სურვილი აქვთ, რომ ჩვენს გუნდს გადმოაბრალონ. ორი მინისტრი დააგავეს კონკრეტულ კორუფციაზე და ჩვენს მინისტრებს და ჩვენს მთავრობას ეძახის კორუფციულს ყოველგვარი ფაქტების გარეშე. კოაბიტაცია ვერ იქნება ხელოვნური და არ უნდა გულისხმობდეს, რომ ჩვენ ვალდებული ვართ კრიმინალებთან დამამყაროთ ურთიერთობა და პრემიერ-მინისტრი დღესვე პარლამენტის შესაძლო დათხოვნის საკითხსაც გამოეხმაურა. ბიძინა ივანიშვილი მიხეილ სააკაშვილის განცხადებას, რომ ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში დაბრუნდება, აბსურდულს უწოდებს. ჩვენ აუცილებლად წარმოვდგებით ფერზე. აუცილებლად გამიმართებით ხელში ჩვენ ქვეყანასთან ერთად. ეს ყველა ნამდვილად დასრულებული არ არის. რა თქმა უნდა, ნოკდაუნი არ არის საციამოვნო მდგომარეობა, მაგრამ ეს არ არის ბოლო რაუნდი. და ბოლო რაუნდი იქნება ჩვენი და ქართველი ხალხის და ჩვენ აუცილებლად გამიმართებით. თუ მართლეს ეგინდათ, აბა გამოდით. გამოდით, ხო გვემუქრებიან, რომ აი მოვალთ და მოუბრუნდებით. მოუბრუნდნენ, აი ხვალიდან მიყვებით, აბა გამოვიდნენ. თუ უმცირესობის ლიდერს, უმცირესობასთან ერთად, გაუჩნდებათ ილუზია იმის, რომ ჩვენ ქვეყანას მართავთ არასწორად, რეალურად. და ის თulis, რომ მას არ აქვს ბერკეტები მაქვს, მაგრამ აქვს სურვილი ჩაატაროს ახალი არჩევნები, რომელიც დღეს სურს. ეხლა ვაცხადებ, როგორც უმრავლესობის ლიდერი, ჩვენ მათ გავყვებით, ტექნიკურ დიფოლს გავაკეთებთ, აღარჩევათ პარლამენტში და დავნიშნავთ არჩევნებს. ბიძინა ივანიშვილი საკონსტიტუციო კაზუსზეც საუბრობს. როდის უნდა წავიდეს მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლებიდან, პრემიერი კონკრეტულ თარიღს ასახელებს. თუმცა აქვე აღნიშნავს, რომ დასავლეთის ფაქტორის გათვალისწინებით სააკაშვილის ოქტომბრამდე თანამდებობაზე დარჩენას მოსახლეობა გაგებით უნდა მოეკიდოს. 20 იანვარს უმდავრდება ხუთწლიანია ვადა ჩვენი საპრეზიდენტო არჩევნების და რატომ უნდა იყოს კიდევ დამატებით 10 თვე? ძალიან უჭირს გაგება საერთაშორისო თანამეგობრობას და მე პირადად პოლიტიკური ნიშნით ამას აღარ ვითხოვ და ჩემს გუნდსაც იგივე ურჩია და გადავწყვიტეთ და თქვენც მინდა რომ ამას გაგივით მოეკიდოთ. პრემიერ-მინისტრმა დღესვე კოალიციის დაშლაც დაანონსა. ბიძინა ივანიშვილი ეჭობს, რომ მომავალ არჩევნებზე ხელისუფლების კონკურენტუნარიანი და ღირსეული ოპოზიცია არ ეყოლება. პრემიერის ამ განცხადებას უკვე გამოეხმაურა საპარლამენტო უმცირესობა. როგორც კი ჩვენ ვიგრძნობთ და ეს მე მგონი რომ ძალიან ძალიან სწრაფად დადგება, რომ რეალური კონკურენტი გარედან აღარ ახავს. უნებრივად განვითარდება პროცესი და კოალიცია მოახერხებს კონკურენციას და პარტიები დაიწყებენ ერთმანეთში კონკურენტობას. თუ ის ფიქრობს, რომ ის შეძლებს თავის კოალიციიდან გამოყოს და დანიშნოს ოპოზიცია, ძალიან ცდება, რეალური ოპოზიცია იარსებებს, ეს რეალური ოპოზიცია გაძლიერდება იმის კვალობაზე, რომ ივანიშვილი ვერაფერს ასაკეთებს ქვეყნისთვის, ვერაკეთებს და ეს რეალური ოპოზიცია ძალიან სერიოზულ კონკურენციას გაუწევს მას ყველა არჩევნებში. არსებობს თუ არა პოლიტიკური კრიზისის საფრთხე და იქნება თუ არა კონკურენტუნარიანი პოლიტიკური გარემო საქართველოში. ორთვიანი ქართული კოაბიტაციის შედეგი. მიხეილ სააკაშვილი მართველ გუნდს მიგრეველებს, მართველი გუნდი კი ოპოზიციის განცხადებებს არასერიოზულს უწოდებს.